Okona, okona. Ik dakcha chuen debo, mama, ravici, sanatesao, sabizashvilo, samamidashvilo, qela ik dakcha. Okona, tamam. Ver shevdivart da. Albat qapatiebe. Sva gamosavali ara vak. Nulidan avart, nulidan. Nulidan avart. Tamosulebi nuli avnebi, tamosulebi vart. Sva soplebidanats arian tamosulebi, magram aba chven gareshemo osebi tkvan. Saplarebis aun ra gitkhra filo, magram sakhlebi datsves. A okhres gaaputes qelaphe. Meti ara ha. Dedam tili mqas ikha batovili. Vidakhilebi shinaurebi ravi bevri. Bevri dakut. Chemi zma i babo chemi da babo. Sofinana lopindana va. Ari mama chemi bizashvili ari kada isulis. Ekhra gakhdega tumara ishashi. Ат хороб შესაძლებელი და გორად გეხმარება ადგილობრივი თიხვის მუნიციპალიტეტი ყოველ ახალ წელს ყოველ ადგომას რაც შეუძლიათ ნობათი შაქარს გვაძლევენ ზეთი ფქვილი აგრეთი ხარის მაკარონი რაც შეუძლიათ მით გეხმარებიათ თვითონაც იმალ დღეში არის ხელმძღვანელობა იმათაც ანალოგიური შემთხვევებია მეათე ადგომა მოდის ახლა მეათე ადგომა მოდის რომ ჩვენი მამა პაპის საფლავი ვენატრებო და ვერ მოსულვართ იქ წინაპრები მშობლები ზოგს შვილი ყავს ზოგს შვილიშვილები ყავს ზოგს ზოგი мама იქით არის დედა აქეთ არის დასაფლავებული ზოგი ძოლი იქით ყავს ქმარი აქეთ არის დასაფლავებული ზოგი ორივე მშობელი ზოგი აქეთ არის დასაფლავებული გაცოცებით ვიცი რომ 6-7 ოჯახი ცხოვრობს იქ და იქ ვერ შევდივარ და იქ სიტუაციას როგორ გავიგებ